გამარჯობათ, მეგობრებო. ჩვენი დღევანდელი სქემა. ვქსოვთ რეზინას და ვიღებთ ორი უკუღმა სამი წაღმა თვალი. ორი უკუღმა თვალი, სამი წაღმა თვალი. ასე ვაყენებთ სქემას თავიდან პირველი რიგი. ასე ვაყენებთ სქემას. ორი უკუღმა თვალი, სამი წაღმა თვალი. ორი უკუღმა თვალი, სამი წაღმა თვალი. ასე გვაქვს მთლიანად სქემა. შემდეგ მოვხსოვეთ ორი უკუღმა თვალი, სამი წაღმა თვალი. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი. ერთი, მეორე თვალი. გადმოყვას, შემოვატრიალებთ და ვტოვებთ ისევ ჩხირზე ამ სახით. ორი უკუღმა თვალი. ერთი, ორი, სამი წაღმა თვალი. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი. უკაცრავად ხუთი. ერთი აქედან, ერთი, ორი. გადმოყვას მეორე თვალი. შემოვახვევთ და ამ სახით ვტოვებთ ისევ აქ. ორი უკუღმა თვალი. ერთი, ორი, სამი. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი. პირველი არა, მეორე. აი, ასე ვტოვებთ ისევ აქ ჩხირზე. ერთი, ორი უკუღმა თვალი. სამი წაღმა თვალი, ვიწყებთ უკუღმა. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი. ერთი, მეორე. გადმოყვას, შემოვატრიალებთ და ისევ აქტოვებთ. ერთი, ორი უკუღმა თვალი. სამი წაღმა თვალი, ვიწყებთ უკუღმა. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი. პირველი არა, მეორე. გადმოყვას, შემოვატრიალებთ და ისევ აქტოვებთ. ორი უკუღმა თვალი. ეს ის ვარიანტია, როცა ქსოვთ ჟაკეტს. და მოყვება სქემას რეზინა, ხო? უკუღმა თვალს ვტოვებ ნაპირის თვალთან წინ და ვქსოვ ბოლო თვალს. პირველი თვალი ამ შემთხვევაში წაღმა თვალს ვქსოვ. ახლა
დააკვირდით, აქედან გვაქვს 2 უკუღმა თვალი, 3 წაღმა თვალი, რომელიც გვაქვს ამ სახით ამოყვანილი. პირველი თვალი იქსოვება უკუღმა. დაგვრჩა 4 თვალი. ამოვიყვათ 2-ს ერთად უკუღმა, 2-ს ერთად უკუღმა. 2 წაღმა თვალი. ეს 1 2 ერთად შემდეგ მეორე თვალი და 2 ერთად შემდეგ მესამე თვალი. ვტოვებთ ისევ 3 თვალს უკუღმა. 2 წაღმა თვალი. ეს 1 იქსოვება 1. 4 თვალიდან 2 ერთად 2 ერთად. ეს 1 იქსოვება 1. 2 ერთად 2 ერთად. 2 წაღმა თვალი. გვაქვს 1 2 3 4 5 თვალი, მეგობრო. პირველი იქსოვება 1, შემდეგ 2 ერთად. არ გადამაყოლა ახლა ამ თვალს. და შემდეგ კიდე 2 ერთად. ეს ნაპირის თვალი აქედან უკუღმას არ ვქსო და ბოლო თვალს ვქსო. როცა შემოვტრიალდები ის უკუღმა თვალი აქედან ხოა წაღმა. გადამყავს პირველი თვალი და ამ წაღმა თვალს ვქსო. 2 უკუღმა თვალი. 3 წაღმა თვალი ჩვეულებრივად მოვქსო 3 წაღმა თვალს. ამ მესამე რიგზე შეულებრივად მოვქსოვთ რაც გვაქვს სქემაზე: წაღმას წაღმა, უკუღმას უკუღმა. ეს რეზინა მოყვება გვერდზე, მეგობრებო. ნაპირთან, აი აქ პირველ ბოლოდან მეორე არის უკუღმა, არ ვქსო. ძაფს აქეთ ვტოვებ, ბოლო თვალს ვქსო. შემოვტრიალდები და ის უკუღმა რო დავტოვე, აქედან ხო იქნება წაღმა. მოვქსო და აი ნაპირი ჟაკეტის ნაპირს მოქსოვთ, აი ასეც, მეგობრებო. აი, ახლა ეს იქნება ასე, ხო? დააკვირდით რამდენად. უკვე აღარაფერი არ ჭირდება ამას, არც აქსოვა, არც გაქსოვა, არც გამოქსოვა, არაფერი, უკვე მოქსოვილია მთლიანად. აუცილებლად, როცა ჟაკეტს ქსოვთ, სხვა ვიდეოშიც მაქვს ეს ნათქვამი, რაც გაქვთ რეზინა, აუცილებლად ის ფორმა გააყოლეთ ნაპირზე, როცა ჟაკეტის ნაპირი გჭირდებათ, რომ მოქსოვოთ. აი ეს აყოლება. თუ ქსოვის დროს დააყენებთ და მოქსოვთ, უკეთესია. აუცილებლად ეს, რასაც აქ ქსოვთ, ეს უნდა გაყვეს აქაც. თუ ამ ფორმით მოქსოვთ, აი გამოგივათ ძალიან დამჯდარი თვლები ერთმანეთში და ლამაზ. აკრძალებთ. ეს რეზინა. ეს უკუღმა მხრიდან ვქსოვთ, 3 უკუღმა, 2 წაღმა, ჩვეულებრივად რაც გვაქვს სქემაზე, ისე მოქსოვთ.
ბოლოდან მეორე უკუღმა თვალი. არ გსოვ გადამყავს ძაბს აქეთვტოვებ და ბოლო თვალს გსოვ. როცა შემოვტრიალდები, ის უკუღმა თვალია, ეს ნაპირის თვალი არ იქსოვება, ეს წაღმა თვალი ახლა მოვქსოვ. შემდეგ დანარჩენს გავაგრძელებ ქსოვას. აქაც გამომევა ძალიან მყარი ნაპირი, აი ასეთი. ახლა ორი უკუღმა, სამი წაღმა მაქვს. და ვიწყებ სქემას თავიდან, მეგობრებო, პირველ რიგს სქემის. ორი უკუღმა მოვქსოვე, 1, 2, 3 წაღმა. ვიწყებ უკუღმა ამოყვანას, 1, 2, 3, 4, 5. პირველი არა, მეორე. წამოვიღოთ, შემოვახვიოთ ჩხირზე და დავტოვოთ ამ ფორმით. ორი უკუღმა, სამი წაღმა მაქვს, ვიწყებ უკუღმა. 1, 2, 3, 4, 5. პირველი არა, მეორე. შემოვატრიალებ, აი ასე დავტოვებ. 1, 2, უკუღმა, მაქვს სამი წაღმა, ვიწყებ უკუღმა. სამი წაღმას უკუღმა ამოყვანას, ამას გულისხმობ. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი. პირველი არა, მეორე. წამოვიღებ, გადმოვატარებ ზევიდან, შემოვატრიალებ და ასე დავტოვებ აქ. ორი უკუღმა. სამი წაღმა გვაქვს, ვიყვანთ უკუღმა ამოყვავს თვლები. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი. კაი კაცო, ხუთი კი არა, აი ხუთი. პირველი არა, მეორე. გადმოვატარე ზევიდან თვლებს, შემოვატრიალე და აი ასე დავტოვებ. ორი უკუღმა. სამი წაღმა გვაქვს, ვიწყებთ უკუღმა ამოყვანას ამ სამი წაღმა თვალის. 1, 2, 3. ახლა 1, 2, 3, 4, 5. პირველი არა, მეორე. გადმოვატარე ზევიდან თვლებზე, შემოვატრიალე და აი ასე დავტოვე. ისევ ამათთან ორი უკუღმა. აქ მაქვს რეზინა ჩვეულებრივ ნაპირი ჟაკეტის, ასე ვთქვათ. უკუღმა თვალს არ ვქსოვ, ბოლო. ბოლოდან მეორე, აი დავტოვებ და წაღმა თვალს მოვქსოვ. შემოვტრიალდები და პირველი თვალი გადაყვავს და აქედან ის წაღმა და ახლა ვქსოვ. ვაგრძელებ ჩვეულებრივად რეზინას ვქსოვ. ეს ორი წაღმა და ეს სამი უკუღმა იქსოვება, ოღონდ პირველი თვალი მარტო გაიქსოვება ამ სამი თვალის, ორი ერთად, შემდეგ ორი კიდე ერთად და გრჩება ისევ სამი თვალი. ორი წაღმა. აქედან პირველი თვალი უკუღმა მარტო, შემდეგ ორი თვალი ერთად უკუღმა, შემდეგ კიდე ორი თვალი ერთად უკუღმა და ისევ სამ თვალს ვტოვებთ. ორი წაღმა. ერთი უკუღმა. ორიდან ერთი უკუღმა, კიდე მეორე. და კიდე ორიდან კიდე ერთი უკუღმა მესამე. ორი წაღმა. ერთი უკუღმა იქსოვება. შემდეგ ორი უკუღმა ერთად იქსოვება მეორე თვალი. შემდეგ ორი უკუღმა კიდე ერთად იქსოვება მესამე თვალი. ორი წაღმა.
აქედან პირველი ერთი უკუღმა მარტო, შემდეგ ორი უკუღმა ერთად მეორე, ორი უკუღმა კიდე ერთად მესამე. ამ უკუღმა თვალს არ გსო გადავიყვან და ბოლო წაღმა თვალს მოვგსო. შემოვტრიალდები, პირველ თვალს გადავიყვან და ახლა ამ წაღმას მოვგსო. გამომივა მყარი და ლამაზი ნაპირი. გვერდი, რავი, რაც ქვია. ეს სამი წაღმა და ორი უკუღმა ახლა ჩვეულებრივად იქსოვება. სამი წაღმა და ორი უკუღმა გვაქვს სქემაზე. ეს არის მესამე რიგი და რაც გვაქვს სქემაზე ვქსოთ ჩვეულებრივად. სამი წაღმა, ორი უკუღმა. ეს რეზინა არის. გვერდი, ჟაკეტი, უკუღმას არ ვქსოვთ ნაპირის თვალის წინ, ტოვებთ ძაფი ჩვენსკენ. შემოვტრიალდებით, პირველი თვალი გადაყვავს, ის უკუღმა ახლა წაღმა და ვქსოვ. დანარჩენს ჩვეულებრივად ვქსოვ, რაც მაქვს სქემაზე. რეზინა. ახლა გვაქვს ორი წაღმა, სამი უკუღმა, სქემა. ორი წაღმა, სამი უკუღმა, სქემა, რაც გვაქვს, ვქსოვთ ასე ჩვეულებრივად, არ ვცვლით არაფერს. ეს არის მეოთხე რიგი და სქემა მთავრდება. ერთი სქემისთვის ჩვენ გვჭირდება ოთხი რიგი. ბოლოდან წინა უკუღმა თვალი გადავიყვანე, წაღმა თვალს ვქსო ბოლო თვალს. ახლა სქემა იწყება თავიდან მეგობრებო. პირველი რიგი, ორი უკუღმა და სამი წაღმადან ხუთ უკუღმა თვალს ამოვიყვანთ, გადავიყვანთ შემდეგ ზევიდან და დავტოვებთ როგორც ვტოვებთ და გავაგრძელებთ ჩვეულებრივად ქსოვას და გავაგრძელებთ გამოკვრდის. აი ასეთი სქემა. შეგიძლიათ მოგსოვოთ ნებისმიერი რამ, რაც მოგეწონებათ. ჩათვალით ახლა აი ეს. მე გამოვიყენი ახლა მომენტი, ეს რახან მოგსოვე სქემა, როგორ ჩასვათ რეზინა ბოლო ჟაკეტს, როცა გსოვთ, აი ბოლოდან დაიწყოთ რეზინა. მერე ეს აუცილებლად ასე უნდა გააგრძელოთ. იგივე შეიძლება ეს ფორმა არ ქონდეთ რეზინას მოგსოვილი და სულ სხვა რამე ქონდეთ მოგსოვილი რეზინად. მაგრამ ის გააყოლეთ აუცილებლად, აი ასე ნაპირი კი აი ასე მოგსოვეთ, აი ასე მყარად და ძალიან ლამაზად თან. წარმატებები, კარგად ბრძანდებოდეთ.